საუბრობთ სოფლის მეურნეობის სექტორის შესახებ, რომლის მიმართაც ინტერესი ყოველწლიურად იზრდება. ბოლო წლების განმავლობაში სულ უფრო მეტი ადამიანი უბრუნდება მიწას და სულ უფრო მეტი ჩვენგანი ემზადება ამ საქმიანობის დასაწყებად. Მოკლედ, რა ტიპის დახმარების მიღება შეგვიძლია ამ მიმართულებით და რა მნიშვნელოვანი პროექტები ხორციელდება დამწყები ფერმერებისთვის? Სწორედ ეს იქნება ჩვენი საუბრის მთავარი თემა ჩვენს სტუმართან ერთად, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარის მოადგილე რატი კოჭლამაზაშვილი უპასუხებს ჩვენს შეკითხვებს. Მოგესალმებით, ბატონო. Და მადლობა იმისთვის, რომ იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. Მადლობა მოწვევით. Vai, ce obiect aveți cuat zogadi suratis mimochiu? Ei, ram dar este popularul ei azogadi. Este dargi, ce anscoi. Am și dar atent în cebi, am creu gama gătile. Pirole știți mă dlobă să câte trinta interese bita să twist, că însă cu trebuie te ai se tacti ur perioadă ce rogorit. Să oprim eu neuba sudgas. Rad cum unda gar polut lepși zalem peuri. Programis proiectis maturis ahemci po donore bismir da finansebam, asta cot interesi ki de upro gazar da amim martule bit, rogorcicit prioriteta da aris camuts hadebuli sau plismeul neuva și sam se daris talem peuri programu proiecti amim martule bit. Amito, rad suprobeti și sa zlebluva și sa amisa da intereseba amim martule bit aris. Ogasane, uite, am soplio și rogorcicit soplismeul neuva arar, tower dam sakme velic, am halkuek nepsi. Ჩვენ თან ცოტა სხვა ტენდენცია, სოფსიონობა ჯერ კიდევ რჩება მთავარ დამსაქმებლად ამ მიმართულებით, აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი ადამიანი და ოჯახია ამ დარგზე დამოკიდებული. Ამიტომ ერთი მხრივ მნიშვნელოვანია ის, რომ არსებობს ეს პროგრამები და მეორე მხრივ ის, რომ რაღაცა ტრანსფორმაციას გადის სოფლის მეურნეობა ამ მიმართულებით. Რატი ბონდი, აი ახლა რაც ყველაზე მეტად აქტუალური არის იმ თემაზე ვისაუბროთ, გულისხმობ Sezons, საფხული ხო არ კრიტიკულად მნიშვნელოვანი სოფლის მეურნეობის სფეროსთვის. Რა სამუშაოები არის მიზან შეწონილი და უფრო სწორად რომ ვთქვათ აუცილებელი რომ გავატაროთ წელიწადის ამ დროში? Კი ბატონო, დავიწყოთ იმით რომ გარკვეულ მიმართულებებზე უკვე დაწყებულია ასე ვთქვათ მოსავლის აღება ამ მიმართულებით, თქვენ შეხვდებოდით უკვე ბაზარში, მარკეტებში არის უკვე ქართული ხილი ბაზარზე, რაც ძალიან მისასალმებელია. Ეხა დაიწყება ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც არის მოსავლის აღება, იგივე მარცვლეული კულტურების მიმართულებით, ქერი, ხორბალი, როგორც ეგრეთ წოდებული ალაობა ამ მიმართულებით. რა თქმა უნდა, ესეთ კულტურებს, რომლებსაც უკვე მოსავლის აღება უწევს, ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ სწორად მოხდეს აღება, დაბინავება და რა თქმა უნდა რეალიზაცია. Რომელიც განსაკუთრებით მალფუჩებად პროდუქტებზე მნიშვნელოვანია რომ მოხდეს დროულად. Ამ მიმართულებით რაც შეეხება ისეთ მიმართულებებს რომელიც ჯერ კიდე პროცესშია, სამწუხარო ის არის რომ ბევრი წვიმა საკმაოდ ცუდად აისახა, ასე ვთქვათ ნალექები, მაღალი ნალექები იგივე ვენახების მიმართულებაზე, გარკვეულწილად ხილის მიმართულებაზე, ანუ იძირითადი კულტურები რაც გვაქვს, შედარებით ეს გამოწვევა არსებობს ამ მიმართულებით, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ იგივე დროულად მოხდეს აგროკალენდრით გათვალისწინებული სამუშაოების ჩატარება, ეგრეთ წოდებული წელიწადის სწორედ ამ პერიოდში არაერთ პრობლემასთანაც უწევთ განკლავება ფერმერებს, მაგალითად შეიძლება იყოს გარდა იმისა რაც თქვენ ახსენეთ, დამატებით მავნებლები. Ამიტომაც მოდით კიდევ უფრო სიღრმისეულად მიყვეთ ამ საკითხს და გვითხარით რა საფრთხეები არსებობს უშუალოდ ზაფხულის სეზონზე და როგორ უნდა დავიცვათ მოსავალი ამ საფრთხეებისგან? Კი ბატონო, სწორედ ეს ამინდი, რაც ერთი მხრივ არის მაღალნალექიანი, მეორე მხრივ არის სიცხე, რაც ერთმანეთს ანაცვლებს და ვხედავთ, რომ თითქმის დღე არ გავა, რომ ეს არ ქონდეს, ეს ტენდენცია აქედან გამომდინარე, ეს არის საფუძველი იმის, რომ გაჩნდეს დაავადებები, მწერები ამ მიმართულებით. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თითოეულ მიმართულებას აქვს თავისი ეგრეთ წოდებული აგრო კალენდარი, რომელსაც თითოეული ასე ვთქვათ აგრონომი მიყვება, ან აგრონომის კონსულტაციით მიყვება ხოლმე ფერმერი. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ სწორად იქნას დაცული ამ მიმართულებით ეგრეთ წოდებული შეწამლები, იქნება ეს ასუქის შეტანა, სხვა ოპერაციები, მწვანე ოპერაციები თუნდაც და ასე შემდეგ, რომ მოხდეს დროულად და ჩატარება ამ ყველაფრის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იგივე, როდესაც საუბრობთ, როდესაც მაღალი ნალექია, ბალახი საკმაოდ აქტიურად მოდის ამ შემთხვევაში, რაც ასევე იწევს სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მავნებლების და დაავადებების გაჩენას და დროულად არის მასთან ბრძოლა ასევე საჭირო. ამიტომ სხვადასხვა მიმართულებას, რაც საკმაოდ ბევრი გვაქვს საქართველოში, საკმაოდ მდიდარი ვართ აგრობიო მრავალფეროვნებით, სხვადასხვა მიმართულებას აქვს სხვადასხვა, ასე ვთქვათ, აგროკალენდრით გაწერილი ოპერაციები, რომელიც აუცილებელია რომ ჩატარდეს და რა თქმა უნდა ჩვენი რეკომენდაცია არის, რომ როგორც წესი ამ ასე ვთქვათ ბუნებიდან გამომდინარე მაღალი ნალექებიდან, შემდეგ სიცხიდან გამომდინარე მაინც თავისი გავლენა აქვს ამას, თუმცა ასე ვთქვათ კარგად დაგეგმილი და ჩატარული ოპერაცია
operațiile, am riscaps, am țirepsul, alții ne arăt, musavale, miuot, cargi harischis, da, cargi raudenovis. Anum, axenet, zalien, cargi tendenții, șes, a cheprou, pruda, uprometi, adamiani, interes de bab, colț, liurat, soplit, neoneubis. Tematic, eta, albat, pe uriaț, nu bei repsrois. Sori, dacă am arătul mușeau, bista moli, șem, troși, șem, lebai, ca salien, cargi business. Modul de ai, madam, tre permereps. Miuțe, tis martivi, am de nimer ceva, rațuna ca itualisino, te s-o gădat, mi s-au brot, imi șesat, le bălubă, bze, român, sa cartul, cartul, mița, cartul, hawa, azleus, permereps. Kibatorul, zalien, cargi tendenția, iar sa au niște nauro, zalien pe urita interesului, ca sa cu trebuie, te se heba, soledat, business-e orientat la soplis meunevas. Oh, talina tulia, definiția soplis meunevas, vinari permeri, permeri, asim, de gmara, zirita definiția, scansa zoreba, soake tept, a sebe vinari, pazar ze orientat la nukak, idva ze orientat la bulda, vinari, upros, akutari, odjahistui, smohmarebase. Amito, isti tendencia, rad, zrdista interesebas, es eheba, soledas, ai. Pazarze, ca etoze orientirebul permere, zero, SNI, S-tipis, aset-tipis permere, ucuroben, amas, rogurz, business. Rom, moi, cu anum producție, ca idon, dar și sam sa, șemu sa ulebi, mi-e cont, au ianti, o jahebistuis. Sorry, da, aset-tipis opris meu neubis, da, gigmis, tatske, bisatske setup, zecalie, mișne lovanie, carco ulic odna, uela veric neba da arcari, sam tu harodam, imartule, beuri camut, o scanat, le biscut, hit, amito, zalie, beuri, dark și aris, sam scot, schoada, schoa, canat, le bis, da, profesii, sadamien, romelic, am dar ghita cari da interese, uli, amito, zalie, mișne lovanie ro, caigon situația, imitoro, hșira ce codria, permerebi, romlebi, mat, taic, ca se sacmeda, am bobenul, zalie, tuli. Dacă te iau moci, da, zalen tuli. Am întors zalen complexurie, s-a pus mai urneba. Visa obrete giver am de ina doar tamin zeda mo kide bolda zalen beur factor. Am întom niște lovani erau. Este ticar cu uli canat leba mei gonșeleba. Este costaruci online curse birom. Este așa eu actualuri. Agan să cutre bitu vinsut. Choi na este ce dară bitu pro. Marte vii așa tic curse bici giver englezule naze modzieba. Rad cam da aris cu aganasi zalen beuri mo kleva diani curse bii. Selva diani zi agar sa obro baris college. Teli gigi mi martule bii universitet. Ci am martule bii. Am idom niște lovani, zogada ce s-au la meuri, rațari, zalian niște lovani, are igive bazrișe s-au la ra producția uațarmo. Ho, imitoro, când s-a potrivit, e haro de sat perioadă, iar musa al suizept, este timp. Oi la zemț, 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 ședian, asta e tot am sector, și da, am business. Și atunci am dinare. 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 Și Ibatono, programe, ca obdit, ordinații, da, deci, sahemci post programe, bi, romel, sa coplis meuno, bi, spiruela, carmoiva și zilita, da, coplis ganutare, bi, sa agentu, ahorcieleps, tum sa garko, liga, da, cu tebi, are holmegiva, carmoi, sa cartulustan, tlat pirule, carmoiva, are magalitat, mare, agroturism, ira, sa se vezi, opsim, nu va ziari, da, și nebuli, as și ne. Acarmoi sa cartoluț, apina, se psa mai martule. Meorem schulim mai martule, ba, igive, sa irta și ori sunt donori organizației, birom lebiți. Dar sa cum braula dar e în ce scop. Anași, da, vehmare bian, rom, schoada sa mai martule, bit, schoada sa region iscrel și icneba este tu, schoada sa cultură iscrel și soplis meu, schoada sa mai martule, bit, și eleba este cosigive, asa cobribi mai martule, bit, an, genderzit, schete, bazalian, beuri accenti. Echmare bian, ce înscoi la nasro, mohtes, a scoat soplis meu neopași, ghide uprometi adamenis da interese, dar rațim tavaria, mohtes sorat da interese. Ara ubralo chartu, am adamian, evita da sakme varamet, am adamian, ma ipicron soredas business, agrobusiness, da, moahtinu, nigive, tanamedro, codni, stanergo, atavian, meu neobepși, aș fi rikșem tvoși, gadam za deba.
Lius Granti are holme sau cât să combinați. Romelii sunt set programe să aflau. Tanu a carari martoro tanha. Mogeți Granti să aflit da aflașe niți da găgete. Ho a cari telerigi programe biro curtesi tehnicuri da xmare vas vede zahit amas. Rodesat sanam Grant cadaucem. Xteba mati momza deba. Şem de Grantis cadaucem. Ista uco şem de gomet abzet xteba mati carco ule tabzet taxmare ba. Rom, ასე თქვა, საწყის ეტაპზე მაინც გამართონ თავიანთი მეურნეობები. Აქედან გამომდინარე, ეს შესაძლებლობები არსებობს. Არის პროგრამები, რომელსაც გარკვეული რეგიონული შეზღუდვები აქვს, არის პროგრამები, რომელიც არ აქვს ესეთი რეგიონული შეზღუდვები, ასევე არსებობს სექტორების მიხედვითაც. Ზოგი სექტორი არის უფრო დაფინანსებული სხვადასხვა რეგიონში. Ეს დამოკიდებულია დონორზე, დამოკიდებულია სახელმწიფოს მიდგომაზე ამ მიმართულებით, თუმცა უნდა ვთქვა, რომ საკმაოდ მრავლად არის ამ მიმართულებით. Tunsa საწყისი ყველაზე მნიშვნელოვანი და ხაზგასასმელია, რომ რიგ შემთხვევაში დამწყები ახალგაზრდა ფერმერების წუხილი მოდის იქიდან, რომ საწყისი კაპიტალი არ აქვთ და რიგ შემთხვევაში უჭირთ ხოლმე ასეთ პროგრამებში ჩართვა. Მოგიხსენებათ, იმიტომ რომ როგორც ესი თანადაფინანსებას ითხოვს ესეთი პროგრამები, არსებობს იგივე აგროკრედიტი, რომლითაც შეიძლება აიღონ ეს და თანადაფინანსება უზრუნველყონ, თუმცა რა თქმა უნდა, ეს გადის ბანკზე, შესაბამისად ჭირდება გირაოში რამე ქონების ჩატება. Ამიტომ ამ მიმართულებით აქტიურად მუშაობთ იგივე დონორებთან, სახელმწიფოსთან, რომ რაღაცნაირად დაიწყოს აი სტარტაპ გრანტების სახით იყოს კიდევ უფრო მეტი. Იმიტომ რომ როდესაც ახალგაზრდებზე ვსაუბრობთ, სამწუხაროდ უმეტესობა მათგანს არ გააჩნია ეს კაპიტალი და მაგრამ სურვილი აქვს, შეიძლება ცოდნაც აქვს, ამ მიმართულებით გაიარა უკვე კურსები, მაგრამ რაღაცა შესაძლებლობები ჭირდება კიდევ უფრო მეტი და ვცდილობთ რომ ამ მიმართულებით ჩვენ როგორც ფერმერთა ასე ვთქვათ ყველას დიდი გაერთიანება ვცდილობთ რომ ასე ვთქვათ მათი ლობისტებიც ვიყოთ ამ მიმართულებით და დავიცვათ მათი ინტერესები და ხშირად მუშაობთ სახელმწიფოსთან დონორებთან განსაკუთრებით ახალგაზრდების მიმართულებით და ქალების მიმართულებით რომ კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობა ქონდეს მათ. Am რაც ჩვენ საუბრისას არაერთხელ ვახსენეთ სხვადასხვა კურსები, საგანმანათლებლო მასალები და ასე შემდეგ. Მე ზოგადად გლობალური სურათით მინდა რომ შევხედოთ ბოლო წლებში, ხო, 21 საუკუნეში განსაკუთრებით მთელი მსოფლიოს გამწვევარი ეგრეთ წოდებული კლიმატის ცვლილება, რაც პირდაპირ მე ვივარაუდე, რომ პირდაპირ აისახება სოფლის მეურნეობის სფეროზე. Მე მაინტერესებს რამდენად ერგება გლობალური სოფლის მეურნეობის სფერო კლიმატურ ცვლილებას და მათ შორის საქართველოში თუ გვაქვს ისეთი მასალები, რომელიც ითვალისწინებს ამ პრობლემას და გამოწვევას. Კი ბატონო, ძალიან კარგი კითხვა და ძალიან მნიშვნელოვანი, იქიდან გამომდინარე განსაკუთრებით, როდესაც საუბრობთ ისეთ ასე თქვათ ადამიანებზე, რომლებიც ეხლა იწყებენ სექტორში ჩართვა, ეს არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გათვალისწინებული იქნას. როდესაც საუბრობთ ტენდენციებზე, რა ხდება სოფლიოში, ბაზარზე და ასე შემდეგ, ძალიან მნიშვნელოვანი უკვე გარემოს დაცვის საკითხების ჩართვა. Მაგალითად, საერთაშორისო ბაზარზე მაღალი ღირებულების მქონე ქვეყნებში უკვე დაწყებულია, რომ თითქმის ვერ გაიტანთ თუ თქვენ რამე გარემოსზე ასე ვთქვათ ნაკლებად ზიანით არ აწარმოებთ ამა თუ იმ პროდუქციას და შესაბამის სერტიფიკატები შემოღებულია, რომელიც უკვე ამ კომპონენტებს ითვალისწინებს. Ამიტომ განსაკუთრებით მაღალი ხარისხის წარმოებელი ფერმერებისთვის ეს კიდევ უფრო მნიშვნელოვანია. Რა თქმა უნდა, ეს საექსპორტო კუთხით, მაგრამ იგივე ეს ტენდენცია ყოველდღიურად არსებობს. Როდესაც საუბრობთ იგივე თუნდაც ნალექიან წელზე, წლევანდელ წელს და ასე ვთქვათ ამპლიტუდაზე, როდესაც გვაქვს წვიმები, მერე უცებს სიცხე, ასე შემდეგ, ეს არის ასე ვთქვათ გამოხატულება თუნდაც იგივე გლობალური დათმობის, რაც გვაქვს. ეხლა აღარ ვსაუბრობ ემისიებზე, რომელიც იფრქვევა ჰაერში და ამის შემცირება მიმდინარეობს. Ჩვენ გვაქვს იგივე სერტიფიცირების მიმართულება, რომ ვეხმარებით ფერმერებს, რომ კარგი სოფლის მეურნეობის პროგრამა დანერგონ, მაგალითად გეოგაპი, რომელიც გარკვეულწილად ითვალისწინებს ასეთ საფეხურებს. Გვაქვს ასევე სადემონსტრაციო ფერმები, ნაკვეთები, სადაც უკვე ეს პრაქტიკები, ამ პრაქტიკებს უნერგავთ და მერე იმ რეგიონში, იმ სოფელში სხვადასხვა ფერმერებს ვუტარებთ იგივე ტრენინგებს უშუალოდ ადგილზე. რა შეიცვალა, რატო არის ეს მნიშვნელოვანი, რომ მოხდეს მისი რეპლიკაცია, გადაღება სხვა ფერმერების მიერაც. Ამიტომ ეს პროცესი არამარტო სოფლიოშია დაწყებული, არამედ ჩვენთანაც დაწყებულია და განსაკუთრებით აქტიურად მუშაობენ დონორი ორგანიზაციები. მოგიხსენებათ, იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის, ეხა რა თქმა უნდა, კოვიდმა, უკრაინის ომმა ცოტა შეცვალა მიდგომები, თუმცა
ესრჩება დღის წესრიგში, ანუ გარემოს დაცვის საკითხები და გლობალური დათბობის საკითხები რჩება დღის წესრიგის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთ მთავარ საკითხად, სოფლიოს, ასე ვთქვათ, თუნდაც იგივე სოფლის მეურნეობის პოლიტიკის კუთხით, ამიტომ ეს ტენდენცია ჩვენც გვეხება და ყოველდღურად მუშაობთ ამ კუთხით, იგივე ფერმერების ცნობიერების ამაღლებაზე, ახალი ტექნოლოგიების დანერგვაზე, რომელიც უფრო იქნება ეკომეგობრული. Madloba, imi se pare că ești un gadget, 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 ești un gadget,